მინგახთა ბენ საბას ლევანდელი გამარჯვებულები უკვე 12 წელი რაც ქართულ ლიტერატურებს საპატიო ჯილდო გადაეცემათ. მუხრან ბატონის სასახლეში ხვალ ჟიური გამარჯვებულ ავტორებს 10 ნომინაციაში გამოავლენს და საბას პრიზითა და ფულადი პრემიით დააჯილდოვებს. მზადდება დაჯილდოების გრანდიოზული ცერემონიისთვის სამზადისის ბოლო დეტალები თათია ბუხრაშვილის სიუჟეტში. ბატონი სასახლეში პირველივე ნაბიჯიდან შეიგრძნობთ იმ მისტიკას, რომელიც ძველ სასახლეებს ყოველთვის თანსდევს. მწვანეში ჩაფლული ეს ისტორიული ნაგებობა ლიტერატურის მოყვარულებს ერთ სივრცეში ხვალიდან გააერთიანებს. ლიტერატურული პრემია საბა შატო მუხრანში დაჯილდოების გრანდიოზული ცერემონიალისთვის ემზადება. ლევანდელი საბას დაჯილდოების ცერემონია ჩატარდება შატო მუხრანში, განსხვავებით იმისგან, რომ შაშან რუსთაველის თეატრი იყო. და ჩემს აზრით ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ადგილი თავისთავად თავის იმ ტრადიციას იბრუნებს ამით, რასაც აკეთებდა ის ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში. საბას დაჯილდოება არ არის მხოლოდ ლიტერატურული მოვლენა. პროექტზე მომუშავე ხელოვნების შთაგონების წყარო სხვადასხვა მუსიკალური ნაწარმოებები გახდა, კინოფილმებიდან და სპექტაკლებიდან. დაჯილდოების ცერემონიალის მსვლელობის დროს თბილისის სიმფონიური ორკესტრი ბახტან კახიძის დირიჟორობით ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებულ პერფორმანსს შესთავაზებს მაყურებელს. ჩვენ წარმოადგენთ პროგრამის ნაწილს, რასაც ქვია ჩემი მუსიკა კინოსთვის, თეატრისთვის, სიმღერები, ჯაზ-ფოლკ კომპოზიციები, რაღაც გარკვეულ ნაწილს ხვალ ესეთი შემცირებული კონცერტის სახით გავმართავთ მუხრანში. მე პროფესიით არ ვარ მომღერალი, მოგეხსენება მსახიობი ვარ და ძალიან მიხარება ამ გუნდში, ასე ვთქვათ, მიმიღეს. ვასრულებ ვატოს კომპოზიციებს, რომლებიც ძალიან მიყვარს და ბავშვობიდან სულ რაღაცნაირად ისე მოკურს, ძალიან მიყვარს და მიხარება ვარ ნაწილს. ლიტერატურულ კონკურსზე წარდგენილი 315 წიგნიდან ფინალურ ეტაპზე 46 საუკეთესო შეირჩა. ამით კონკურსის პირველი ეტაპი დასრულდა. საბას გასაიდუმლოებული ჟიური ავტორებს 10 ნომინაციაში გამოავლენს. მე-13 ყველაზე გრანდიოზულ საზეიმო დაჯილდოებამდე რამდენიმე საათი რჩება. ძალიან კარგი იქნება, თუ ფართო მსჯელობის საგანი გახდება ეს ციგნები, დისკუსიის, კრიტიკის და ჩვენ ვისაუბრებთ ლიტერატურაზე, ქართული ლიტერატურაზე, თანამედროვე ქართული ლიტერატურაზე და კონცენტრირდებით სწორედ ქართული ენისა და ციგნის გარშემო. აი ეს არის საბას მიზანი. ლიტერატურული პრემია საბა უკვე 12 წელია მწერლებს სხვადასხვა ნომინაციაში აჯილდოებს. პრემიის მიზანია გასული ერთი წლის ლიტერატურული პროცესების შეფასება და წლის საუკეთესო წიგნებისა და ავტორების გამოვლენა.